წანაყოვილას პირველ ნომერში სამსართულიან ბინაში 4 მოსახლე ცხოვრობს. Როგორც ერთ-ერთი მობინადრე აცხადებს, ბინა 2 საუკუნეზე მეტისა. Თავად იზა დიდბარიძე პირველ სართულზე გაუსაზლის პირობებში ცხოვრობს. იატაკი უარგისია, კედლები დამსკდარია. Მოსახლის თქმით, ზაფხულში სახლში რამდენჯერმე ქვეწარმავალი ნახეს. Პრობლემა აქვს ბინის ქვეშ საკუთარ სახლში მცხოვრებსაც. Თებროლე გამყრელიძის თქმით, აივანი, რომელიც მის სახლს დაყურებს, ამორტიზებულია და მისი დემონტაჟი სასწრაფოდ უნდა მოხდეს. Ეს მოიცავს 2 საუკუნე ნახევარს. Და ამ 2 საუკუნე ნახევრის განმავლობაში თითქმის კი ხედავთ ბინას, რომ ყურადღება არ ექცევა. Რამოდენიმე ჯერ მიმართეთ მერიას, მუნიციპალიტეტს, დღეს მოგეხმარებით, ხვალ მოგეხმარებით, ასე მაქვს მიმართვის ისინი ფურცლები. Აგარ ეს ავარიულ მდგომარეობაში კედელი გარღვეული არის, ბავშვი რო თამაშობდა, მეშინია რომ თავში არ დაეცეს და მსხვერპლი კი იცით რამ ხელა იყო ჩვენ ბინაში, ეს აივანი რო ჩამოვარდა და დაიღუპა 34 წლის კაცი და შვილი კი გადარჩა და გადაიხვეწენ საერთოდ და აღარ ცხოვრობენ რო არ არის საცხოვრებელი ეს მინა. Მე პადიეჟებში ქვეწარმავალი ამგენის ასეთი სუფთავის და ამ სარაიების გამო სამჯერ ვნახეთ ამ ზაფხულზე. Არც ერთი ჟოლოფი შეხედეთ, კანალიზაციას არ უერთდება. ყველა მოდის ჩემ ფანჯარასთან ჩამოივლის, ყოველდღიურად ზამთარი, აცი ზამთარი მოდის, შემოდგენიდან წვიმები იქნება ესე და მივყავართ ჟოლოფის წყალს. კი მომეხმარენ შარშან 1000 ლარტ მომეხმარენ, მაგრამ ისეთი ავარიული მდგომარეობა იყო, ისკარები რო არ ამომეშენებია, სამი სართულის ბინა 2 სართულის ზევიდან მოდიოდა და 1000 ლარი თუ კი უშველი და მაგის გაკეთება თავებას თვითონ გაეკეთები და 10 კაპიკი დაждდებოდა. ეს ბინა არის 100-წლოვანი. აივანია დანგრევის პირზე. Var mis ქვეშ მაქვს სახლი. ხო და იმ სახლს რო დაეცეს, საერთოდ ტუალეტიც მაქვს, კუხნა და საერთოდ ვარ და ცხოვრობ ჩიგნით. ყველას მოგსპობს იქანა ის აივანი. ქალაქ მუზეუმის ტერიტორიული მართვის ორგანოს თავმჯდომარე მწვანე ყვავილას პირველ ნომერში მდებარე ბინის პრობლემებს იცნობს. თორნიკე ლაბაძის განცხადებით, ქუთაისში საუკუნოვანი ბინების შეკეთების პროგრამა არ არსებობს, თუმცა მისივე თქმით, მერიამ გასულ წელს იზა დიდბარიძეს 1000 ლარი და სამშენებლო მასალით დაეხმარა. რაც შეეხება აივანს, პროგრამა კორპუსის ფარგლებში მომავალ წელს მისი გამაგრების სამუშაოები განხორციელდება. რაც შეეხება მწვანე ყვავილას პირველ ნომერს, ამ სახლს ნამდვილი თავარეული სახლია გადაეცა. Ჩვენგან გავაკეთეთ გადაეცა მას გადასახური მასალა, ასევე გადასახური მასალისთვის რომ გადაეხურათ ეს სახლი, გადავეცით ხის მასალა, რაც იყო საჭირო აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე და გადავეცით კიდე 4 ტონა ნახევარი ცემენტი, რომ შეელესათ და გარკვეულწილად რაღაც შელესვაც გარკვეულწილად ამაგრებდა შენობის კონსტრუქციას. ახლა რაც შეეხება ამ კონსტრუქციის გამაგრებას, ამისთვის ამ წუთში ბიუჯეტში ნამდვილად არ არის ფინანსები, არ არის პროგრამა, არ არსებობს ესეთი, რომ სახლების, ავარიული სახლების გამაგრების პროგრამა არ არსებობს ასეთი რაღაც. მატერიალურ დახმარება გაუწიეთ აი იმ ქაბატონს, იზა დიდბარიძეს, 2-500 ლარიანი დახმარება აიღო 1000 ლარის ოდენობით. ასევე გადავეცით ქაბატონმა აიღო ეს ცემენტი, ნებართვა გაიცა, რომ ამხანაგურ თავისი ფინანსებით და სახსრებით მოახდინოს ამ აივნის დემონტაჟი. ჩვენ გასულ წელს ჰქონდა პროგრამაში, ადგილობრივი თვითმმართველობის ჰქონდა პროგრამაში ჩადებული აივნების გამაგრების პროგრამა. ქვეპროგრამა. პროგრამა კორპუსში. წელს არ იყო ეს გათვალისწინებული და აი მომავალი წლისთვის ალბათ ქალაქის თვითმმართველობა მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ეს პროგრამა კვლავ განხორციელდეს და სადაც არის ავარიული სახლები და ძირითადად ქალაქ მუზეუმში და ქიმერიანში ეს ძველი უბნების საფიჩხია, რომელიც არის აქ არის აივნები, რომელსაც ჭირდება გამაგრების სამუშაოების ჩატარება და ალბათ ამ ქვეპროგრამას აღვადგენთ და განახორციელებთ. სახლებს, იმ პატარა ქოხებს, რომელიც საერთო საგებლების სეზონში უდგათ. ეს არის ამხანაგობის გადასაწყვეტი, აბსოლუტურად. იმიტომ რომ ეს არის საერთო სარგებლობის მიზნის ნაკვეთი და ეს შენობა ნაგებობები ეკუთვნის თვითონ იმ მოქალაქეებს, რომლებიც ცხოვრობენ აღნიშნულ ბინაში. ქაბატონმა იზამ უნდა დაესაუბროს თავის მეზობლებს და უნდა შეთანხმდეს იმათთან და მოახდინონ დემონტაჟი. ამაში ჩვენ არ ვერევით არანაირად, ეს მიიღოს გადაწყვეტილება ამხანაგურად და ჩვენ ხარს დაუჭერთ იქ ბეტონის საფარის მოწყობა უნდათ, ამაში მივეხმარებით. 90% იქნება სახელმწიფოსი, 10% მოსახლეობა ამხანაგურად უნდა დაფაროს თანადაფინანსების მიხედვით. წანე ყვავილას პირველ ნომერში მცხოვრებლები ეზოში ლამპიონს ითხოვენ. მუნიციპალიტეტის თავმჯდომარის განცხადებით სამუშაოები მიმდინარეობს და აღნიშნულ ბინას ახლო მომავალში განათება ექნება.
პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ბიუროს ხელმძღვანელი პრემიერს ქუთაისში საბავშვო ბაღების შენობებთან დაკავშირებული პრობლემებით დაინტერესება სთხოვს. წულაიას განმარტებით ქალაქში საბავშვო ბაღების შენობების სიმცირე რაც ჯგუფების ბავშვობით გადატვირთვას იწვევს. წულაია პრემიერ მინისტრისაგან საბავშვო ბაღების პედაგოგების ხელფასების გადაწყვეტილებას. Romelis gasuise tetvet sinakhelis subleva tetveti baghi gasuisa tu gaachuka da dasulia 35 baghi arsebobs amtsutas esimtsuave svatashoris qelaze metad igzdoma avangardisa da avtokagnis dasakhlebebshi aris katastrofuli situatsia jgubshi romelshidats unda iqos 25-dan 30 bavshomde aris 40-dan 55 bavshomde gaumdia rakida rom am khalakshi aravinara am sakitis mivghedav me piradat bizina ivanishvili tqo me piradat საქართველოს თავრობას თქო, რომ სასწრაფოდ დაიწყონ ფიქრი ამ საკითხის გადაწყვეტაზე. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს 14 სექტემბერს ინდიქტიონის, ანუ ეკლესიური ახალი წლის დაწყებას აღნიშნავს. ეკლესიაში ახალი სტილით 14 სექტემბრიდან წელიწადის ათვლა უძველესი დროიდან მოდის. სავარაუდოდ იგი პირველი მსოფლიო კრების გადაწყვეტილებას უკავშირდება და მისი აღნიშვნა რამოდენიმე მოვლენამ განაპირობა. ასეთი წელთაღრიცხვა იესო ქრისტეს დროსაც იყო ცნობილი. ქრისტიანულმა ეკლესიამ, რადგან რომაული კალენდარი შეითვისა, ახალწლად, ანუ ინდიქტიონად, პირველი სექტემბერი მიიღო. 312 წლის 14 სექტემბერს კონსტანტინე დიდის მიერ მაქსენციუსის დამარცხების შემდეგ ქრისტიანებს სარწმუნოების აღსარების სრული თავისუფლება მიანიჭათ. ამ მოვლენათა აღსანიშნავად უძველესი დროიდან ბერძნულ ეკლესიაში წელიწადის ათვლა პირველი სექტემბრიდან იწყება. ქრისტეს აი ამ ქადაგებიდან არის დაწყება ახალი ინდიქტა მთელი საეკლესიო წირვალოცა ჯულის კანონი ამაზე აწყობს. ახალი წელი ეს არის დროში მოქცეული დაშვებული დიდი სასწაული ყველა ადამიანი ყველა საქმოსანი ახალი წელი დადგომამდე აკეთებს ანგარის საკუთარ თავში. როგორ დააწყო თავის ცხოვრება ძველ წელში, რა გააკეთა, რა ვერ გააკეთა, რამდენად შემოვნდა იგი ღმერთს, რამდენად შეამცირა თავისი ცოდვები, აი ასეთი შინაარსი უნდა ჰქონდეს ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც უნდა გაიგოს ახალი წლის მნიშვნელობა. მე შევთხოვდა თქო მაღალ ღმერთს იმისათვის, რომ ეს შინაარსი დაშვებულია ღვთის მიერ და წმინდა ეკლესიის მიერ, აი თვითონ ჩვენ თაღანმა გავაკეთოთ სულიერი ანგარიში საკუთარი სინდისის წინაშე და ვთხოვოთ უფასო, რაც ვერ შევძელით კაი საქმის გაკეთება, ეს შეგვაძლებინოს მომავალ წელს. ტერმინი ახალი წელი რომს უკავშირდება? საღვთის მსახურო წიგნი ჟამლი მოგვითხრობს, თუ რატომ განაწესა ინდიქტიონი, ანუ ახალი წელი რომის კეისარმა. გადმოცემის თანახმად, როდესაც რომმა მთელი ქვეყანა დაიპყრო სექტემბრისთვის პირველი დღე ინდიქტიონის დასაწყისად დაადგინა და 15 წლით განსაზღვრა. მერე კი ეს დრო სამ ნაწილად გაყო. თითოეული 5 წლეულის პირველ სექტემბერს დაპყრობილ ქვეყნებსა და ხალხებს ხარკი უნდა ეძლიათ. სექტემბრის პირველ დღეს ხარკის გადახდით ხალხი მომდევნო 5 წლის თავისუფლ ლებას ზეიმობდა. ამგვარად ინდიქტიონი სადღესასწაულო დღედ იქცა. დიდი ხნის განმავლობაში საერო ახალი წელიც 1 სექტემბერს გახდათ. შემდეგ გარკვეული რეფორმის შედეგად გადაინაცვლა მან 1 იანვარს, მაგრამ ეკლესიისათვის ყველაფერი უცვლელია და უცდომელია და ამიტომ საეკლესიო ახალი წელი ჩვეულებრივად დარჩა ძველი სტილით 1 სექტემბერს. დღეიდან იწყება საეკლესიო მსახურების ციკლის ათვლა. 1 სექტემბრიდან 1 სექტემბრამდე, ანუ საუბარია ძველი სტილით, ახალი სტილით კი 14 სექტემბერს. გილოცავთ საეკლესიო ახალ წელს უფალმა აკურთხოს გვირგვინი წელიწადისა მოწევნული სამისა. მრავალს დაესა. მართლმადიდებელი ეკლესია დღევანდელ დღეს აღნიშნავს საეკლესიო ახალ წელს. უძველესი დროიდან, ესე იგი, ათვლა იწყებოდა 1 სექტემბერს და ამას ურყევად იცავს დედა ეკლესია, დღევანდელი ჩვენი დედა ეკლესია. ყველა მართლმადიდებელ ჭეშმარიტ ქრისტიანს მიულოცავ დღევანდელ დღეს დიდი სიხარულით, სიყვარულით და სასურველი იქნებოდა, რომ აი ბევრი ადამიანი ყოფილიყო დღეს ტაძარში.
საეკლესიო ახალი წელი დღესაც ძველი სტილით 1 სექტემბერს, ახალი სტილით კი 14 სექტემბერს აღინიშნება. საეკლესიო ახალ წელთან დაკავშირებით დღეს ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა კალისტრატემ ბაგრატის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში წირა. Გრილი ზაფხულის მიუხედავად წელს რაჭოლები ყურძნის კარგმოსავალს ელიან. ამბროლაურის რაიონში რთველი სამზადისია. ყურძნის კრეფას და ჩაბარებას მოსახლეობა რამდენიმე დღეში დაიწყებს. მიმდინარე წელს მოსავალს უჩანს ძალიან კარგი პირი. მიუხედავად იმისა, რომ ცუდი კლიმატური პირობები იყო, ვაზის და ესე იგი მევენახეების მოსავალი ველოდები ძალიან კარგ მოსავალს. რთველი დაიწყება, როცა მივა ყურძენი კონდიციაში. თქვენთვის და საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ხვანჯგარა მზადება, როცა 24-25 გრადუსს აცდება შაქრიანობა და სანამდე კონდიციაში არ მივა ყურძენი, მანამდე რთველი არ დაიწყება. დღესდღეობით რაიონში ღვინის ქარხნები ემზადებიან რთველისთვის, მოსახლეობა, მუნიციპალიტეტი, საკრებულო, ყველა დაინტერესებული პიროვნება ემზადება რთველისთვის. ამედი დასაწყისში ვენახს აქონა შესანიშნავი ამედი, კარგი ამედი. შემდეგ წვიმა ხელი შეუშალა ცოტა, ყურძენი უკვე სიმწიფეშია და საერთოდ თვლის დაწყება რეკომენდირებულია სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის პირველი წვეში. ხვანჭკარით განთქმული რაჭოლები წელს ყურძნის ღირებულების გაზრდას ელიან, რადგან მოსახლეობის თქმით ვაზის მოვლადი თანხებთან არის დაკავშირებული, ხოლო ყურძენი მათი შემოსავლის ძირითადი წყაროა. ძალიან რთული მოსავლელია, ხომ იცით, ზოშვილებით ნაზარდო, როგორც შვილი ჭირდება. დაწყები დაბადებიდან მას ზრუნვა ისე სჭირდება ბოლომდე, ადრე გაზაფხულიდან გვიან შემოდგომამდე სჭირდება სულ ხელი რა. ყოველ წუთში არ შეიძლება ვენახს მივატოვოთ. ყოველ ბუნება თუ დაგვიცას, ეხლა ველოდებით ბუნებისგან დაცვას, რომ არ დაგვსეტყოს. ხვანჭკარას 10-15 ლარად ყიდიან აი სოფლის მოსახლეობა, მაგრამ როგორც ვიცით, ბაზარზე ძალიან დიდი $40. ამბროლაურის რაიონში ძირითადად ვაზის, ალექსანდროულის და მუჯირეთულის ჯიშებია გავრცელებული. მოსახლეობა ყურძნის შაქრიანობას ყოველდღურად ამოწმებს და ისინი რთველის მოლოდინში არიან. სექტემბრის ყოველი მეორე შაბათი პირველადი დახმარების საერთაშორისო დღეა. დღეს წითელი ჯვრის წარმომადგენლებმა ქალაქის ცენტრალურ ბაღში საზოგადოებას პირველადი დახმარების პრაქტიკული ხერხები აჩვენეს. კატასტროფებისათვის მზადყოფნისა და რეაგირების ჯგუფი 6-კაციანი შემადგენლობით დღეს საქართველოს მასშტაბით პირველადი დახმარების შესახებ ავრცელებდა ინფორმაციას. ჩვენ დღეს ვატარებთ ფლეშ მობს საქართველოს მასშტაბით. საქართველოს წითელი ჯვარი ყველგან ატარებს ამ დღესთან დაკავშირებულ სხვადასხვა ღონისძიებებს. ქუთაისში ტარდება ფლეშ მობი, ანუ ჩვენ გამოვედით ქალაქის ცენტრალურ ბაღში და ასწავლით მოსახლეობას პირველ დახმარებას ტრავმების, ვთქვათ, საგზაო შემთხვევის თუ რაღაც საგანგებო სიტუაციების დროს.